მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენს მიერ დაფიქსირებული დარღვევები და ამავე დროს ის ყალბი ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება მედიის საშუალებით და ამიტომ ჯერ დავიწყებ ამ ყალბი ინფორმაციით, ვინაიდან ახლაც ჯერ კიდევ მიმდინარეობს ამ ეგრეთ წოდებულ ორ პირადობის მოწმობაზე დეზინფორმაციის გავრცელება, როგორც იცით, დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ პრესკონფერენციით, მათ შორის Facebook-ის მეშვეობითაც და Twitter-ზეც აქტიურად აწარმოებდნენ ყალბ საინფორმაციო კამპანიას თითქოს და ეს ორი პირადობის მოწმობა, რომელიც მათ დააფიქსირებს, მიანიშნებდა რაღაც გაყალბებაზე. ამაზე განმარტება გააკეთა იუსტიციის სამინისტრომ, საქმე არის საკმაოდ მარტივად, ადამიანმა შეიცვალა გვარი და აქედან გამომდინარე, ვინაიდან ეს მოხდა 15 სექტემბერს, ანუ სიების გადაცემის შემდეგ ცესკოსთვის ის ფიქსირდებოდა ძველი გვარით სიაში. თავად ამ სურათებზეც ნახავთ, რომ პირადი ნომერი ერთი და იგივე არის და რამე სხვა პირადი ნომერი არ არის და ამავე დროს მათ შორის ზოგიერთმა მედია საშუალებამ გადაამოწმა კიდევაც და ეს ადამიანი ორჯერ არ ფიქსირდება სიაში. მიუხედავად ამისა და ამ განმარტებებისა, ეხლაც ტელეკომპანიები და ოპოზიციის წარმომადგენლები აქტიურ კამპანიას აწარმოებენ, თითქოს ეს არის რაღაც დარღვევა. აქვე მინდა მიმართო პერსონალური ინფორმაციის მონაცემების დაცვის ინსპექტორს. ჩვენ ახლა სახეზე გვაქვს ადამიანის პერსონალური მონაცემები, მისი პირადი ნომერი, მისი სახელი, გვარი, მათ შორის ის რომ ადამიანმა შეიცვალა გვარი, ეს ყველაფერი ტირაჟირდება მედიის საშუალებით დაუფარავად, რაც წარმოადგენს დარღვევას პერსონალური ინფორმაციისა და მიმართავ მას, რომ ამაზე რეაგირება ქონდეს და მიმართავ ასევე ნაციონალურ მოძრაობას შეწყვიტოს ამ საკითხზე სპეკულაცია, მათ შორის მედიას, ვინაიდან ეს არის პირდაპირი დისკრედიტაციის მცდელობა არჩევნებისა, რასაც ჩვენ ვაკვირდებით. მეორე საკითხი ეს შეეხება, რასაც ჩვენ ხედავთ მედიაში, მთელი დღის განმავლობაში ეს არის სრული ისტერია, რომ სულ წარმოადგენენ რაღაც სურათი, თითქოს და უბნებთან არის დაძაბულობა. სინამდვილეში ჩვენ წინა ბრიფინგებზეც ვახსენე მე, რომ კომიკური სიტუაციებია მათ შორის, რასაც ისინი აღწერენ ხანდახან და ხანდახან არის პირდაპირ მიზანმიმართული ხელის შეშლა ჩვენი წარმომადგენლების საქმიანობაში. კიდევ ერთხელ არის 100 მეტრიანი რადიუსი, ყველა ვალდებულია დაიცვას ეს რადიუსი, რაც ხდება 100 მეტრიანი რადიუსის იქით, არ წარმოადგენს არც მედიის ინტერესს და არც სხვა პარტიების ინტერესს. დღეს არის არჩევნები და არჩევნებზე ამომრჩევლების მობილიზაციას ახდენს ყველა პარტია აბსოლუტურად. აქედან გამომდინარე, ეს არის ყველა პარტიის უფლება, შეზღუდვა არსებობს მხოლოდ 100 მეტრის რადიუსის შიგნით და ყველამ პატივიცეთ ამ უფლებას. და კიდევ ერთხელ მიუხედავად ამ ყველაფრისა, წეღან კახკალაძეს ბრიფინგის შემდეგ მათ შორის მოვისმინეთ კომენტარები მედიაში, თითქოს რაღაც მწვანე შუქის ანთებას ან ასე კონდეს ადგილი. კიდევ ერთხელ ყველამ უნდა პატივიცეთ საქართველოს კანონმდებლობას. ჩვენი კანონმდებლობით რეფორმა ჩატარდა სულ ახლა ხანს, რამდენიმე თვის წინ. ის რაც ასაკრძალი იყო, აიკრძალა, რაც აკრძალული არ არის, შესაბამისად აკრძალული არ არის. ამიტომ ყველა შეეშვას ამაზე სპეკულაციას. და მესამე ზოგადად ამ საკითხსაც შეეხება სპეკულირებას სხვადასხვა ვიზუალური კადრებით და წარმოჩენას თითქოს ხდება რაღაც მეორედ მოსვლა მეორე ტურზე არჩევნების. ჩვენ ვნახეთ გდანში ერთ-ერთ უბანზე როგორ აეძებდნენ ხანში შესულ ქალბატონს, რომელზეც თავად იქვე ჩანდა კომენტარში და ნაციონალურ მოძრაობის დამკვირვებელი თავად ამბობდა, რომ ამ ქალბატონს ხმა არ ქონდა მიცემული გადასატანი ყუთით და უბანზე ამიტომ იყო. მიუხედავად ამისა, ამ სიუჟეტით მაინც ხდება იმ შთაბეჭდილების შექმნა, თითქოს ადამიანმა ორჯერ მისცა ხმა. ეს რასაც ჩვენ ვაკვირდებით მედიის საშუალებით, ეს არის პირდაპირ კამპანია არჩევნების დისკრედიტაციის, რაც რა თქმა უნდა ჩვენ ამაზე დიდი ხანი ვსაუბრობდით. გარდა ამისა, დღეს მოვისმინეთ ასევე ინფორმაცია, თითქოს მე-12 დაწესებულებაში რუსთავის ხდებოდა სპეცნაზის და პოლიციის კოლონების შეყვანა, ამაზეც მოხდა განმარტება, რომ არანაირი სპეცნაზის შეყვანილი არ არის მე-12 დაწესებულებასთან დაკავშირებით, საუბარი არის სპეციალურ პენიტენციარის სამსახურის გარედაცვისა და ინფრასტრუქტურის ტექნიკური უსაფრთხოების მთავარ ბაზაზე, რომელსაც რაც ნამდვილად არ არის მე-12 დაწესებულება. რაც შეეხება სხვა საკითხებს და დარღვევებს, რომელიც ჩვენს მიერ არის აღმოჩენილი, ამაზეც მოგახსენებ. ზოგადად ინციდენტებს სწორედ ეს არის, რომ ვიზუალურად ხდება თითქოს წარმოდგენა სურათის, რომ რაღაც ასე თქვა ხდება უბრალოდ სინამდვილეში სულ 3, ეხლა ორი ინციდენტი დაემართა 1800 უბნიდან სულ 4-5 უბანზე იყო ინციდენტი, სადაც ქონდა სიტყვიერ შელაპარაკებას ადგილი. ერთი ყველაზე მძიმე ინციდენტი გახდათ ზუგდიდში, სადაც მოხდა ადამიანების დაკავება და ამაზე ჩვენ ქონდა საუბარი ნაციონალური მოძრაობის პროვოკატორები პირდაპირ, რომელიც წინა არჩევნებზე 2 ოქტომბერს მარნეულში, ქუთაისში და სხვაგან გამოირჩეოდნენ თავისი პროვოკაციებით, მათ ახლა ზუგდიდში გადაინაცვლეს. ამის თქმა მინდა, რომ სინამდვილეში
მიდის საკმაოდ მშვიდ გარემოში არჩევნები. ერთადერთი რაც არის, რომ სამწუხაროდ სამი ტელევიზია ცდილობს, რომ დადგას სურათი, თითქოს არის აჟიოტაჟი. რაც შეეხება დარღვევებს, ჩვენ ბათუმში დავაფიქსირეთ მე-17 უბანზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დამკვირვებელი აწარმოებენ და ამორჩევლის კონტროლს თავად უბანზე და ამასთან დაკავშირებით ჩვენ მივმართეთ ამ წარმომადგენლის გაძევებასთან დაკავშირებით. თბილისში მე-20 უბანთან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი სერგი კაკალაშვილი მანქანაში იმყოფებოდა, მას ჰქონდა სააგიტაციო მასალა და ასევე აწარმოებდა ამორჩევლის აღრიცხვა 100 მეტრიანი რადიუსის შიგნით. რუსთავში არის მთელი რიგი და სია იმ პროვოკაციებისა თუ არეულობის მოწყობის ცდილობისა, იცით რომ იმყოფებიან დიმიტრი შაშკინი, ვანო მერაბიშვილი, ლევან ხაბეიშვილი, გიორგი კაპანაძე და მთელი დღის განმავლობაში ისინი აწყობენ პროვოკაციებს სხვადასხვა უბანზე, ცდილობენ არიონ სიტუაცია, ამიტომ ყველას მოუწოდებია განსაკუთრებული ყურადღება მივაქციოთ რუსთავს. ქარელში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი გია კურტანიძე თავს დაესხა მედიის წარმომადგენელს, TV მონიტორინგის ჟურნალისტს და ვიდეო კადრებით გავრცელდა ის ფიზიკურად შეურაცხყოფს ამ ადამიანს, პირდაპირ ურტყავს სახეში მუშტს და ესეც დაფიქსირებული არის ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ჟურნალისტზე თავდასხმა. საერთო ჯამში იმის თქმა გვინდა, რომ ერთის მხრივ ჩვენ ვაკვირდებით, რომ შვიდ გარემოში მიდის ზოგადად ვითარება, ერთადერთი რაც არის, რომ არის ცდილობა წარმოადგენს გარკვეული სურათი მედიის საშუალებით, თითქოს არის გარკვეული არეულობები, სინამდვილეში ეს ასე არ არის და კიდევ ერთხელ ყველას მოუწოდებ თვალყური ადევნონ ჩვენ საარჩევნო პორტალს 2021, რომელზეც მათ შორის ეს ინციდენტები არის განთავსებული და მათ შორის აქტივობები და 8 საათის შემდეგ უკვე პარალელური დათვლის შედეგებიც იქნება ოლქების მიხედვით განთავსებული. მოგესალმებით.